თანამედროვე ტექნოლოგიები თხილის მოვლა მოყვანა დაავადებებთან და მავნებელთან ბრძოლის მიზნით დროული შეწამვლითი ღონისძიებების ჩატარება და აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლა. Საკითხებზე ფერმერების ინფორმირებულობა გრძელდება. Სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით მავნებელთან ბრძოლის პროცესში მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობა მაქსიმალურად იყოს ჩართული და აზიური ფაროსანას გასანადგურებლად ყველა საშუალება გამოიყენოს. აზიური ფაროსანას შესახებ მოსახლეობის ინფორმირების მიზნით ასევე დაწყებულია მედია კამპანია ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას, რომელსაც ჟურნალისტიკის რესურსცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ახორციელებს. Ყველა არის სამი ძირითადი საკითხი. Ეს არის ის, რომ მოსახლეობა აუცილებლად უნდა გაატაროს აგროტექნოლოგიური ღონისძიებები, აუცილებლად უნდა გაატაროს და ჩაატაროს აგროტექნოლოგიური ვადების მიხედვით. Შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ მოსახლეობამ ებრძოლოს დაავადებებს, რომელსაც არც თუ ისე მცირე ადგილი უკავია თხილის იმ დაზიანების მოცულობაში, რომელიც დღეს გვაქვს, შესაძლოა უფრო მეტიც. ამიტომ მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ მეორე დიდი გამოწვევა ეს არის დაავადებებთან ბრძოლა და მესამე უმნიშვნელოვანეს მიმართულება ეს არის მავნებლები, რომლებიც აზიანებენ თხილის კულტურას. მათ შორის, რა თქმა უნდა, არის ფაროსანაც. ასეთი შეხვედრები აუცილებელია. აუცილებელზე აუცილებელია, ჯობია ჯერ გავათვეცნობიეროთ მოსახლეობა, როგორ რაფორმით ვებრძოლოთ, რომ მოემზადონ თეორიულად, პრაქტიკულად ვაჩვენონ და შემდეგ, იმიტომ რომ აი იხარჯება ძალიან დიდი თანხები და საბოლოოდ მაინც იმ ეფექტს ვერ ვღებულობთ, რაც უნდა მიიღოს.